that's how we got into Chicago. This is... We'll use graph paper programming to simulate bug problems. One of the easiest is to move step by step that I debug to my backhand string. Did you know? Attaccare solo il motivo di poche qui al gruppo. Da fare lo conci della faccia. من چه می تماشا شدم تا چه می تماشا بود تو شجاع تو فکر کاری نبا شجاع جنوری یک سو قدر خواهد که قرص ماتماتیکا هم تلو مکوری هم چانه بیان یه تو با شنسی بیان بیان ძალიან მომწონს ეს პროექტი, საერთოდ, ნუ ყველას მომწონს, რა თქმა უნდა, ქვინც არის. ვისწავლეთ პროგრამირება, ასევე პროგრამასთან დაკავშირებით სხვადასხვა მნიშვნელობები და ასევე მეგობრებთან ერთად და თანაკურსელებთან ერთად შექმნით სხვადასხვა თამაშებით. თავისუფალი გაკვეთილები იძლევა ფართო შესაძლებლობას მოსწავლეების ინტერესის დაკმაყოფილებისთვის, ცოდნისა და უნარების განვითარებისთვის. ასევე არჩევანის თავისუფლება თითოეულ სკოლას აძლევს საშუალებას, რომ მისი მოსწავლეების ინტერესებზე მორგებული თავისუფალი გაკვეთილები დაგეგმოს. ძალიან მნიშვნელოვანია მეორე მხრივ კომპიუტერულ პროგრამებზე ორიენტირებული ისეთი ამოცანების დასახვა, რომელიც არა მხოლოდ მომავლის პერსპექტივიდან არის წარმატებული, არამედ თვითოეულ მოსწავლეს დღევანდელობის ციფრული ეპოქის გამოწვევების შესაბამისად აძლევს საშუალებას მოახდინოს საკუთარი ინტერესების რეალიზება. ძალიან ბევრი ბავშვი ინტერესდება პროგრამებით და დღეს ჩვენ ნახეთ ამის საუკეთესო მაგალითი, როგორ პროგრამებს წერენ მოსწავლეები, როგორ თამაშებს იგონებენ. Programa მიმდინარეობს საპილოტო რეჟიმში, ინტერესების სკოლების მხრიდან ძალიან დიდია და ჩვენ გვაქვს იმედი იმის, რომ ეს პროგრამა იქნება ძალიან ფართოდ გავრცელებული საქართველოს მასშტაბით, რამდენადაც სწორედ თანამედროვეების გამოწვევებს და გამოძახილებს ეხმაურება. ჩვენ ვახორციელებთ ამ პროექტს განათლების სამინისტროსთან და Microsoft Georgia-სთან ერთად. ეს არის პროგრამირების კლუბები, რომელიც სტარდება 12 სკოლაში. 11 სხვადასხვა ქალაქში მთელი ქვეყნის მასშტაბით ჯერჯერობით არის პილოტი და იმედი გვაქვს რომ მეორე უფრო ფართო მოცვა ექნება. ზოგად პროგრამირება მნიშვნელოვანი პროფესია მით უმეტეს დღევანდელ სამყაროში და საკმაოდ მოთხოვნადი არის მთელ მსოფლიოში და ეს მოთხოვნა კიდევ უფრო იზრდება რაც უფრო მეტი დრო გადის. ამიტომ მნიშვნელოვანია რომ ბევრი ბავშვი დაინტერესდეს ზოგადად ამ პროფესიით და გახდეს აქტუალური.